Afghanistan Saumari, მოქმედებების დროს 4 ნორვეგიელი ჯარისკაცი დაიღუპა დღეს კი ავღანეთის ერთ-ერთ პროვინციაში. მათი დაკრძალვის ცერემონია გაიმართა. დაკრძალვის ცერემონია, სადაც ნატო საერთაშორისო ძალების ჯარისკაცებმა თავის დაღუპულ მეგობრებს პატივი მიაგეს, ნორვეგიის თავდაცვის მინისტრი გრეტე ფარემოც დაესწრო. 9 წლიანი ომის განმავლობაში ამ დრომდე არც ერთი ნორვეგიელი ჯარისკაცი არ დაღუპულა. America შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენელი ჯორჯ მიჩელი ახლო აღმოსავლეთში შეხვედრებს მართავს. მისი მიზანი ისრაელსა და პალესტინას შორის მშვიდობიანი მოლაპარაკებების ორგანიზება. ამასთან დაკავშირებით ის იერუსალიმში ისრაელის თავდაცვის მინისტრ ეჰუდ ბარაკსაც შეხვდა. შემდეგ კი მიჩელმა ისრაელის პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუსთან ერთად ისრაელი ღაზას საზღვარი მოინახულა. Italia შესაძლოა ჯვარცმის ფიგურის განთავსება აიკრძალოს. Გასულ წელს ევროპის სასამართლო მიიღო დადგენილება, რომ ასეთი პრაქტიკა მოქალაქეების რელიგიური თავისუფლების პრინციპებს არღვევს და სახელმწიფო საერო დაწესებულებების წესებს ეწინააღმდეგება. Italia's ხელისუფლება ევროსასამართლოს მიმართავს თხოვნით, რომ სკოლებში ჯვარცმის ხატების განთავსება აიკრძალოს. Გასულ წელს ევროპის სასამართლომ მიიღო დადგენილება, რომ მსგავსი პრაქტიკა მოქალაქეების რელიგიური თავისუფლების პრინციპებს არღვევს და სახელმწიფო საერო დაწესებულებების წესებს ეწინააღმდეგება. Ევროპული სააგენტოების ინფორმაციით, ჯვარცმის ხატებთან დაკავშირებული საკითხი ევროპის ქვეყნების უმრავლესობას აწუხებს და ევროსასამართლოში ამ პროცესთან დაკავშირებით იტალიას უამრავი ქვეყანა მხარს უჭერს. Თუ იტალია ამ პროცესს ვერ მოიგებს სკოლებში ჯვარცმის ხატების განთავსების კანონი ევროსაბჭოს სხვა ქვეყნებშიც დაწესდება. Სკოლებში ჯვარცმის განთავსების საჭიროების შესახებ კანონი გასული საუკუნის 20-იან წლებში იყო შემოღებული, თუმცა იტალიაში ქრისტიანობამ 1985 წლიდან სახელმწიფო რელიგიის სტატუსი დაკარგა. ამ საკითხთან დაკავშირებით იტალიელებს განსხვავებული აზრი აქვთ. Მე ვფიქრობ, რომ სასწავლებლებში ჯვრის დაკიდება საჭიროა, რადგან ჩვენ კათოლიკეები ვართ, არ შეიძლება ჩვენი რელიგიის უარყოფა. Მე ვფიქრობ, რომ სკოლებში რელიგიური სიმბოლიკის არსებობა მიზანშეწონილი არ არის. Სკოლებში ჩვენ კულტურას ვწავლობთ და არა რელიგიას. ჩემი თანაკურსელების უმრავლესობა სხვა რელიგიის მიმდევარია და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არ არის საუცილებელი. Კონი ყველას აქვს უფლება იმ რელიგიის წამდეს, რომელიც მისთვის მისაღებია. სასწავლებლებში რელიგიური სიმბოლიკის არსებობა კი სულაც არ არის საუცილებელი. 2009 წლის ნოემბერში სტრასბურგის სასამართლომ სოილე ლაუცის სარჩელი დააკმაყოფილა. ლაუცის სკოლებიდან ჯვარცმის ჩამოხსნას ითხოვდა. იმ დროს სასამართლო კოლეგიამ დაადგინა, რომ სკოლებში რელიგიური სიმბოლიკის განთავსება სხვა რელიგიის მიმდევრების ფსიქოლოგიაზე უარყოფით გავლენას ახდენდა. უკვე წლევანდელი სასამართლოს ხსნომაზე მხარეების არგუმენტები სრულად იქნება წარმოდგენილი და მოსამართლეებს გარკვეული კითხვების დასმის საშუალებაც ექნებათ. ცნობილმა ამერიკელმა ტელეჟურნალისტმა ლარი კინგმა თავის პოპულარული ток-შოუს ლარი კინგ ლაივის კარიერის დასრულების შესახებ განაცხადა. მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული გადაცემა ეთერში 25 წლის განმავლობაში გადიოდა. მე ვაცნობე არქის ხელმძღვანელობას ჩემი წასვლის სურვილის შესახებ, რადგან მინდა ოჯახს გაცილებით მეტი დრო დავუთმო, წერს ლარი კინგი საკუთარ ბლოგზე. ლარი კინგის შოუ CNN-ზე 1985 წლიდან არსებობს. თავისი კარიერის განმავლობაში 76 წლის ლარი კინგმა 40,000 ინტერვიუ ჩაწერა. მისი ნამდვილი ახალი კი ლორენს ჰარვი ზეიგერია. მისი შოუ გინესის წიგნში პროგრამის ხანგრძლივობისა და იმის შედეგად შევიდა, რომ გადაცემა ეთერში ყოველდღე ერთი და იმავე დროს გადიოდა. ლარი კინგის კარიერა მაიამიში დაიწყო, სადაც მას რადიო გადაცემები მიხვდა.